მოგესალმებით მზიანი ბათუმიდან. გვსურს გაგაცნოთ ინფორმაცია ხიდების მშენებლების მიერ 9 მაისს ბრიუსელში დაგეგმილ ღონისძიებასთან დაკავშირებით. ჩემთან ერთად იმყოფება ნათია განათლებაზე, რომელიც დეტალურად გაგიზიარებთ პანელებთან დაკავშირებით ინფორმაციას. ბრიუსელში ჩვენ შევხვდებით ქართველ ემიგრანტებს და მათ შვილებს, რომლებსაც წარმოუდგენთ სხვადასხვა პროექტებს, რომელსაც ვახორციელებთ ხიდების მშენებლებთან ერთად. ჩვენ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, საზღვარგარეთ სწავლასთან დაკავშირებით, იმის შესახებ თუ რა შესაძლებლობები არის, როგორც ამერიკაში, ასევე ევროპაში დაფინანსების მოპოვებისთვის. ასევე ვისაუბრებთ პროექტზე აღმოაჩინე საქართველო, რომელიც მოიცავს საქართველოს მასშტაბით ტურს ისეთ ადგილებში, რომელიც ბევრ ქართველსაც არ აქვს ნანახი და ამ ტურში მონაწილეობას იღებენ როგორც ემიგრანტი ახალგაზრდები, ასევე ადგილობრივები იმისათვის, რომ უკეთესად მოხდეს მათი ინტეგრირება და ერთმანეთისთვის გამოცდილების გაზიარება. ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრებთ სხვადასხვა შესაძლებლობებზე, რომელიც მიეცემათ ქართველ ახალგაზრდებს მოხალისეობრივი ჩართულობის თვალსაზრისით, ვინაიდან ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც მე და ჩემი გუნდი ვეხმარებით, რომ მოხვდნენ საუკეთესო უნივერსიტეტებში, მათ აქვთ შესაძლებლობა ხიდების მშენებლებთან ერთად გაიარონ ვალანტიორული სამუშაოები და სწორედ ამის საფუძველზე მოხვდნენ შემდეგ საუკეთესო უნივერსიტეტებში. ასე რომ აუცილებლად შემოგვიერთდით, დარწმუნებული ვარ ძალიან მოგეწონება ჩვენთან შეხვედრა.